ძალიან ძალიან საინტერესო თეორიული სადისკუსიო თემა და ძალიან ბევრი ამას დაიწერა. თუმცა მე პირადად და მე მგონი ბატონი მანო სამეთახრა ვფიქრობ რომ ამ თემაზე კიდევ ბევრი რამე არის დასაწერი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ პრივატიზებაზე ძალიან ბევრი თეორიული და პრაქტიკული საკითხი შემოდის არენაზე, ასე ვთქვათ. და მე მინდა წარმოგიდგინოთ, ბევრი თქვენთან უკვე იცნოთ, ბატონ ივანო არ არის უბრალოდ დიპლომით ეკონომისტი, ის არის ადამიანი, რომელიც თავისი სოფლელობით, თავისი ინტელექტით ძალიან ბევრ საკუთარ გასკვნამდე მივიდა ამ თემატიკაზე, არა მარტო ამ თემატიკაზე, ძალიან ბევრი სხვადასხვა კვლევებიც აქვს. მაგრამ მისი ჩვენი ცხრივ ახალ ეკონომიკური სკოლის წარმოდგენა, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მისალმება ამ პიროვნების მიერ გაწეული შრომისა, რაც მან გაწია 90-იან წლებში, განსაკუთრებით აკეთებდა ყველაზე მნიშვნელოვან შავ საქმეს ამ თემატიკაზე. და ეს ძალიან საინტერესო საკითხია, ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გადავხედოთ ამ პრობლემებს და მეც მექნება ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით და შეიძლება ჩვენ წავიდეთ იმაზე, ჩაშანო უკვე ვსაუბროთ ამ თემაზე, მე და ბატონი ვანო, რომ შევადგინოთ ეს ციგნი, სადაც მე და თავს მოვუყრით სხვადასხვა მოსაზრებებს, კიდევ ერთხელ გადავხედოთ ამ გამოცდილებას, რაც საქართველოს ჰქონდა ამ თემაზე. ბატონ ვანო, თხოვთ. ბატონო, დაიწყოთ. გამარჯობათ. ეს თემა ერთი შეხედვით თითქოს ყველასთვის ნაცნობია ამ სიტყვამ, რომ იტყვიან ყველგან ყველას ცნობიერებაში შეაღწია, მაგრამ მე ვეჭოფრო საკმაოდ ზერელეთ, საკმაოდ სუსტია წარმოდგენა სინამდვილეში რა სიღრმე აქვს ამ თემას, რამდენად საინტერესოა მისი სიღრმეები. ეხლა მე სამწუხაროდ არ ვიცი რა აუდიტორიასთან მაქვს საქმე, ვინ ჭარბობს აქ უფრო, ეკონომისტები, იურისტები. შესაბამისად ეხლა რაიმე სტილით და ტიპით რომ მე დავიწყო საუბარი, შეიძლება ზოგისთვის ზედმეტად გაუგებარი იყოს, ზოგისთვის ზედმეტად გასაგებია, მაგრამ ასეა თუ ისე, მე მაინც მგონია რომ სასურველი იქნება ჩვენი საუბარი, ვინაიდან ყველაფერი ურთიერთკავშირშია. დავიწყოთ ელემენტარული დიალოგით. აი, ყველაზე უფრო ისეთი, აი რაღაც ერთ-ერთი საინტერესო კითხვა პრივატიზების თემაზე. აი, ვინმეს თუ გაქვთ ეგეთი სტუდენტებს, აი რაღაც კითხვასავით, ან რაღაცა არ მოწონება, ან რაღაცის მოწონება, მოდით იქიდან დავიწყოთ საუბარი. მე არავარ გარკვეული პრივატიზების საკითხზე, შეიძლება ეს ამ საკითხის არსიც არ მისმის კარგად. მაგრამ აი რაღაცა თქვა, თუ ჯესტომით დავში კითხვა, მაგრამ არა, რაზეა ლაპარაკი? აი საქართველოს შესაძლებელი სტატისტიკის დეპარტამენტის უბრალოდ შევიდეთ, არის რა ინვესტიციები შემოვიდა, აკეთება ახალი ისინი შემოდის, ფული დავარდა, მაგრამ რეალურად რო გადავხედოთ, ეს ინვესტიციები არ არის, მსხვილი შემოდის, კიდულობს რაღაცა, ძიძას ან პრივატიზებას ახდენს, შეიძლება ესე თქვა და თქვა, მე ვიტყოდი, ეს არის ინვესტიცია, შეიძლება არის რაღაცა თქვა, ვიცის უბრალოდ ან რაღაც კონკრეტო კოთა რამდენი გამარტლებული არის, თუნდაც სტრატეგიული ობიექტების პრივატიზება რომ მოხდეს უცხოელების მიმართ, ან თუნდაც თქვა საქართველოს მიმართ, ან რამდენი გამარტლებული არის, რომ აი უცხოელებს ეძლევათ განუცხადებელი მსუფრება, რომ თუ ფული აქვს ადამიანს, თუ ფული აქვს მის მეუცხოელს, შემოდის და ყიდულობს იმას რაც უნდა. და თქვა კანონმდებლობით როგორ უნდა შეიძლებოს, ან უნდა იყოს ესე თუ არა. აი თვითონ ამ ძალიან კარგი კითხვა. ანუ მოდი ასე ვთქვათ, აი თუნდაც ამ კითხვაში ჩანს რომ რამდენად დიდი თემაა. ჩვენ ახლა ალბათ ერთი წელი რომ გამოდმებით ვილაპარაკოთ, ისე იგი დამერწმუნდეთ კიდე იმ
ყველაზე საინტერესო ნიუანსებამდე გააზრებით, შეიძლება ვერ ჩავიდეთ. იმდენად რთულია ეს თითქოს უბრალო რაღაცა და მე მაშინ შევეცდები ამას, აი დაახლოებით ამ კითხვის თქვენი კითხვების პირველ პლანზე წამოწევით და ვიწყო ამ თემაზე ლაპარაკი. ჯერ მოკლედ თქვა, ძალიან მოკლედ, საერთოდ რატო გახდა ასეთი აქტუალური ეს პრივატიზების თემა ყოფილ საბჭოთა სივრცეში. სერიოზულად დაფიქრდა მსოფლიო მეცნიერები, როცა გადაწყდა, რომ ვარს ამბობს იმ ჩოულგზაზე საბჭოთა კავშირი და ცოტა ცივილიზებულ და ადამიანური სახეს მიღება სურს და შესაბამისად შეზღუდვები და რეგულაციები, ესეთი სასტიკი, ამაზე ყველაფერზე ვარი ითქვა და მოდი თვითონ გადაწყვიტოს ხალხმა ვის რა უნდა, ანუ ამას ქვია მოკლედ ბაზარმა გადაწყვიტოს ასე ვთქვათ ეკონომიკური პრიორიტეტები. ეს რო გადაწყდა, ამან სერიოზულად, ლეგიტიმურად გააჩინა ძალიან დიდი შიში. ვაი თუ საქმე ესე განვითარდეს, რომ აგერ თითქმის დედამიწის ნახევარი გაწითლებულია, ეხლა ხელახლა უნდა გაირეცხოს. ხო და აი თუ ამას მოყვეს ისეთი უმართავი პროცესები, იმდენი გაჭირვება, ელემენტარულად სხვა თუ არაფერი, აი ის მასობრივი განადგურების იარაღიც შეიძლება კონტროლის ქვეშიდან გამოვიდეს. ამ ზედმეტი ციტოხშირი და ზედმეტი შიმშილის გამო და ღმერთმაიცის რა კატასტროფები მოყვეს. ამიტომ ცოტა ჭკვიანურად, მეტნაკლებად მაინც რო ეს პროცესი ჩატარებულიყო, ამისთვის აუცილებელი გახდა ძალიან ღრმა ფიქრი და საბოლოო ჯამში ეგრეთ წოდებული ვაშინგტონის კონსენსუსი არსებობს, რომელმაც მივიდა დასკვნამდე, არც ძალიან დიდი თეორიები უნდა წერო, რომ შეუსრულებელი გახდეს და არც ანუ კონცენტრირებულად ითქვა, საჭიროა ლიბერალიზაცია, საჭიროა სტაბილიზაცია, საჭიროა პრივატიზაცია. აი ძალიან ვესტები მოკლედ. ლიბერალიზაცია ძალიან შტრიხებში და უხეშად რო ვთქვათ, ეს გულისხმობს უფრო გასაგებად ალბათ ფასების ლიბერალიზაციას. ეს ფასების ლიბერალიზაცია გამორიცხავს იმ სახელმწიფოს მიერ დადგენილ ფასებს. ანუ ის იმ ეკონომიკას, ახლა რა იყო საბჭოთა სახელმწიფო, რა იყო სოციალისტური ცენტრიდან მართვა. ეს იყო როგორი მართვა. რომ აი მე მინდა გავაკეთო დაუშვათ ეს მანქანა, ხო? ამ მანქანას მილიონი ნაწილი უნდა გააკეთოს ვიღაცემა. აი ვიღაცამ უნდა ააწყოს, ხო? და ასე შემდეგ. არა, ბევრ ეტაპზეა რაღაც პროდუქტი დამოკიდებული. შემეძლო მე მექცია ძირითადი მომგებიანად ეს საწარმო, რომელიც საბოლოო პროდუქციას უშვებს. ანუ მას იაფი დაждდომოდა ეს ყველაფერი და ძირი ყოფილიყო გასაყიდი ფასი. შემეძლო პირიქით მოგება გადამეგდო ეგერ რომელიღაც პირველადი ნედლეულის მომწოდებელ ორგანიზაციაში, ანუ იქ ყოფილიყო იაფი საწყის ნედლეული და ამას ეყიდა იმისგან ძვირად და მე ამას მოგება ცოტა დარჩებოდა თავისთავად. ხელფასიც მე შემეძლო გამესაზღვრა. ესე იგი ფაქტიურად გამოდის, რომ ვარეგულირებდი ყველაფერს. ყველა ასპექტს, კუთხე კუნჯულში და ამ ფასების რეგულაციებით, ნუ ეს იმდენად აბსურდული და ნუ რა არის ახლა, ყველაფერი ერთი შეხედვით შეიძლება მოეჩვენოს ადამიანს, რომ შესაძლებელია გაცმა ყველაფერი დაგეგმოს. ანუ ბოლოს და ბოლოს რაღაც რაოდენობა ადამიანების, რაღაც რაოდენობის რაღაც რაღაცები ჭირდებათ, ამდენი კილოპური, ამდენი ქსოვილი, ამდენი ის, ამდენი ეს, ხო, ყველაფერის ჩამოწერა შეიძლება თუმცა რაოდენობრივად. მერე იმ ნედლეულის შექმნას იმის ჩამოწერაც შეიძლება, იქ იმის მისაღებად რა ნედლეულია საჭირო, რანაირი სპეციალისტები დარგის ხალხი ჭირდება, რამდენი ელექტროენერგია ჭირდება, რამდენი იქ ჭირდება, რამდენი ეგ, თითქოს ყველაფერი შეიძლება დათვალო, დაგეგმო და აგეწყობა ცხოვრება, ხო? მაგრამ თურმე მარტო არითმეტიკა არ ყოფილა ეს რეალური ეკონომიკა. გარდა იმისა, თურმე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს რაღაც ემოციას, თურმე უდიდესი მნიშვნელობა აქვს გემოვნებას. და აუამრავი რაღაც ეს ფაქტორებმა გამოყო თავი, რომელიც ნუ თავიდანვე ნათელი იყო, რომ არ შეიძლება ამ ყველაფრის დათვლა, დაგეგმა და მითუმეტეს შესრულებაზე აღარ ლაპარაკობ იმდენი პრობლემები ჩდება. მაგრამ იმდენად მომხიბლავი იყო ეს ფასების არალიბერალიზაცია, დაგეგმილი ფასები, რომ სათავეში მყოფი ხელისუფლება ამას მშვენივრად იყენებდა მთელი საზოგადოება მას, როგორც მამამარჩენელს, გადამჩენელს, ყველაზე საჭირო ადამიანს ისე უყურებდა და გარანტირებული ჰქონდა მას 1000 წელი, რომ ეს ხო 1000 წელი იქნებოდა თავში.
ისე იგი სერიოზულ ვიჩაგებს აძლევდა ხელისუფლებას იმისთვის რომ ემართა საზოგადოება და ისინი იმათ ეცნოთ ის ამის დათმობა ძნელი ეს პირველი მოთხოვნა მაგრამ იმდენად ბევრ ამას კარგავდა ამ ფასების ასე ვთქვათ ცენტრალური რეგულირების სახელმწიფო იმდენად ბევრ ვალუტას არალობდა და იმდენად იძახსებოდა ქვეყნები ამ იმით ძალიან მოკლედ ლაპარაკობ მე ამ ყველაფერს თქვენ არ გემახსოვრებათ სანამ ფასები განთავისუფლდებოდა თელი დოვლათი როგორც კი გაიხსნა საზღვრები გაიქცა ასე ვთქვათ ჩვენ მეზობელ თურქეთში დატვირთული მატარებლები თუ ავტობუსები თუ ისინი გაქონდათ რამე ფასეული რაც ქონდა ფასების სტრუქტურა აკეთებდა ყველაფერს ამას ძალიან მოკლედ რო თქვა ანუ მოუწია სახელმწიფოს დათმობა რომ მთლიანად სახელმწიფო რო შეენარჩუნებია ეს ერთი მოთხოვნა დათმო და როგორც კი ლიბერალიზაცია მოხდა ფასების სადაც საერთოდ არ პირველ რიგში რაც განთავისუფლეს ეს ნავთობის ბიზნესი იყო თუ სიგარეტის ბიზნესი იმდენად მომგებიანი გახდა რომ მე საერთოდ ქვეყნის ბიუჯეტი გონი ამ ორი პროდუქტით ფორმირდებოდა მიუხედავად იმისა რომ არც ეს წარმოებდი და არც მეორეს არც სიგარეტს და არც იმას ეს დათმო ქვეყნებმა ხელისუფლებებმა უბრალოდ ამის შემდეგ ეს მეორე თემა რო არის თქვათ სტაბილიზაცია ესე ძალიან სერიოზული თემა იყო ახაც სერიოზული ინტერესები იყო გინდა ფინანსური თვალსაზრისით მოქმედ ხელისუფლებებს კონდათ ეს ინტერესები რომ შეენარჩუნებიათ ეს იმ პერიოდში იყო ჰიპერინფლაცია ანუ იბეჭდებოდა და იბეჭდებოდა ეს თანხა დაუსაქონლებელი და ეს ყველაფერი გამოწვეული იყო ერთადერთი უმთავრესი მიზეზით რომ ბიუჯეტი იგეგმებოდა იმდენით რამდენიც უნდოდა თუ დაგეგმილი იყო მაგრამ რადგანაც ფული არ ყოფნიდათ იმ ფულს ბეჭდავდნენ თითოეული ემისია რომელიც არაა გამაგრებული ეს იწვევს უბრალოდ გაუფასურებას ფულის თუ ორჯერ მეტ ფულს დაბეჭდავ გამოდის რომ ყველას ვისაც რა აქვს ჯიბეში ნახევარს ართმევ ჯიბიდან იმიტომ რომ ნახევარი ხდება მისი მხედველი უნარიანი ну кай даванебо тави асе ам тадмевше хрмат чахедвас да мивадекит месаме сакетс приватизация პირველი მეორე საკითხი ასე თუ ისე უნდოდა თუ არ უნდოდა დათმო ამ პოსტკომუნისტურმა ხელისუფლებებმა და ეს მეტნაკლებად მოგვარდა ეს ორი თემა აღარც სასწაულ ბიუჯეტის დეფიციტებს ხვდებით, აღარც ჰიპერინფლაციებს ხვდებით პოსტკომუნისტურ სივრცეში, ისეთი სიხშირით მეტუმეტეს. და ერთადერთი რაც თითქოს ყოველდღე გვესმის, თითქოს ყოველდღე ამაზია ლაპარაკი, თითქოს აგერ შევარდნაძის პერიოდის შემდეგ ისეთი შტაბეჭდილება ჰქონდა საზოგადოებას, რომ თითქოს პრივატიზაცია საერთოდ დამთავრდა. რა გონიათ, აი რამდენი პროცენტით მოხდა სახელმწიფო ქონების პრივატიზება შევარდნაძის წასვლამდე. აი რა გონიათ, რა პროცენტი დაამთავრა მან თავის საქმიანობა? ა? აი წარმოიდგინეთ, რომ ისე იგი დაახლოებით 5%-ზე მეტი არ მოხდა პრივატიზება. ძირითადად მეორე მოხდა დაჩქარება ამ პროცესების და ეს თავისთავად სწორი გეზი იყო. ნუ აქ უფრო ალბათ მადევი უნდა მივაგოთ კახაბენდუგიძის თელობებს რომელმაც ეს ნუ სულ მინიმუმ დაინახა რომ საჭიროა პრივატიზება და შეიძლება საკრიტიკო იყოს იქ ფორმა რა ფორმით უკეთესი იქნებოდა თუ უფრო ნაკლებად უკეთესი მაგრამ ის რომ ეს უნდა გაკეთებული იყო ეს მან თავისი ალბათ მაინც ალღოთიდან იჭით ნუ მეტნაკლებად სხვასთან შედარებით უფრო კარგად გაიაზრა და რაღაცა მოასწრო მანამ სანამ თავისთავად ამოქმედა ეს მექანიზმები რომელზეც მე ვიცაობრებ რა უშლის ხელს ამ პროცესებს მაგრამ ახლა ერთი მთავარი მომენტია ის რომ მოდი ისიც ვთქვათ რატოა საჭირო ეს რაღაც ესეთი ვიღაცამ გადაწყვიტა და ამიტომა საჭირო თუ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დგას ამის უკან ახლა რაშია ეცით საქმე როცა ჩვენ ამჯობინეთ რომ კაპიტალიზმი თურმე ჯობიაო და საიდან ამჯობინეთ? რატო ამჯობინეთ? დავინახეთ, რომ უკეთესადაა უზრუნველყოფილი ადამიანები იქ. ადამიანი აქ ხო დაკეტილი იყო საზოგადოებრივად, ვერ წახვიდოთ ელემენტარულად, ვერ საგზურითაც მთელი ამბავი იყო წასულიყავ, ხო? 1000 რაცის გამოწერა და ბეჭედი და გარანტიები უნდა ყოფილიყო, რომ ეს კაცი არ გაიფარება და არ დაბრუნდება და ასე შემდეგ.
აი ეს ადამიანი თუ იქ მოხდებოდა ერთ კვირაში აგზანი და 10 დღეში ერთ თვეში სურათს აგერ შენიერ მანქანასთან ხელი უდევს შენიერი სახლი ჩანს უკან ეგე რაღაც ანუ ის ოცნებას იქეთ სვარს იქეთ ისეთი საბჭოთა მოქალაქისთვის წესიერი გზით საბჭოთა მოქალაქე რაც არა მაღალი ხელფასები ქონოდა მე ეს ჩემი ხელით მაგ დათვლილი მერვე კლასში რო ვიყავ ვერაფრის დიდები მთელი ცხოვრება რო სულ არაფერი ეჭება უბრალოდ მანქანას ვერ იყიდა იმ ჟიგულს ვერ იყიდა როცა დღეს შეიძლება ერთი კვირა ეშიმშილო და ორი ჟიგული მოგივა იმის საფასურად ისე ორი კვირა არაფერი ჭამა ანუ გადალაგდა ეს ფასთა სტრუქტურა გადალაგდა ესენი მაგრამ ეს კი არა ამ თავარი თავარი ისაა რომ ამ გზით რადგანაც არსებითად ჩაითვალა რომ უკეთესია ცხოვრება გადაწყდა რომ მოდი კაპიტალისტური წესით ვიცხოვროთ, აღარ გვინდა ეს დაგეგმვა, არ აგვინდა ყველაფერი. ახლა დაგეგმილი ეკონომიკა ესე გაგვრით ვახსენეთ, ხო, მუშაობს როგორ? ვიტყვი ეს მინდა, იმას ვეტყვი შენ ამფასად ამას გამიგეთებ, იმას ამფასად, იმას ამფასად, ყველას ვეტყვი აი თანაბარ ხელფასებს და ორიგებ. ქონება ყველგან ჩემია, ყველა დანადგარი ჩემია, სახელმწიფო რო ვარ. ყველაფერი აბსოლუტურად ჩემია ქვეყანაში. ამას ყველაფერს განაწილებ, მე არ გამომივა თუ გამომივა განაწილება მეტნაკლებად რაღაცა შედეგს მივიღებ, ან მეტი იქნება ეს პროდუქტი, ან ნაკლები იქნება და მოკლედ საბოლოო ჯამში ვერავითარ კონკურენციას ვერ უწევ იმას. და როცა კაპიტალიზია ლაბარაკი, იქ არავინ არაფერს არ მართავს და არ შეუძლია რომ მართოს. ის თვითონ ბაზარმა უნდა მართოს. ანუ ხალხი თავისუფალია, ქონება თავისუფალია, სიმძლავრეები თავისუფალია და თვითეული ეძებს ბაზარზე, აი რა აკლია ბაზარს, აი თქვა კაცი. და ანუ ხეშადრო გავა ელიავაზე, ირბენს მთელი დღე. იქ ვიღაცებს გაყვება ვიღაც მყიდველს. მოუსმენს რას ეძებს, რას ვერ პოულობს, აღმოჩნდა დაუშვათ ვერ პოულობს სარეცხის იმას, ხო? შპილგაროქია. კიდე შეამოწევს, კიდე შეამოწევს და ადგება და ელემენტარულად შეხედა, შეუძლია მის გამოშვება თუ არ შეუძლია. მე ამას რა ჭირდება? რამდენი ჭირდება და იმის და მიხედვით შეიძლება იმის მაგ გათვლამ გაამართლოს და ისეთი პროდუქტი იპოვოს რომელსაც მოთხოვნა აქვს ანუ ყველა თვითონ გეგმავს თავის საქმიანობას ძალიან მოკლედ რო თქვა იმის და მიხედვით რაზე რა მოთხოვნა თუ ახლა ესეთი რაღაცა აკეთა რაც სავსეა ბაზარი და მასზე უკეთესად აკეთებენ ჩვენიერი ქარხნები და ესენი და მომინდომა ახლა მან უკეთესი გაკეთე ხელით თქვა თუნდაც კალმისტარის გაკეთება გაკეთდება ხო ელემენტარულად ძალიან ძვილი დაუჯდება და ისა და ეხლა პრივატიზაცია რა შუაშია? სურათი გამოდის რა? ცენტრალური დაგეგმა შეწყდა. არც საგეგმო კომიტეტები არსებობს, რომელიც შინერი დიდი ორგანიზაციები იყო, ძალიან დიდი მასშტაბების გათვლებს აწარმოებდნენ და ლამის ყველაფერს ითვლიდნენ, აზრებსაც კი ხალხის. მოკლედ ეს აღარ არსებობს. ის სამინისტროები აღარ არსებობს, ვიც ასე თუ ისე მწოდნე ხალხი იყო იქ დამოყრილი და წვეთდა ეს გავაკეთოთ, ეს არ გავაკეთოთ, ეს მჭირდება, ეს არ მჭირდება, ეს ამ ფერის გამოუშვათ, ის იმ ფერის და მე აღმოჩნდებოდა ზოგს ეშლება, ზოგს არ ეშლება ბაზართან თახვედრაში არ იყო, ნუ კიდევ ახობ შედეგი არ იყო. ეს ყველაფერი აღარ არსებობს, პირველი რაც გაკეთდა იმ გადაწყვეტილებასთან ერთად, რომ კაპიტალიზმი გვინდა. გაუხდა ამის ყველაფრის საერთო თეორიული შეაძლებლობა. და ამის სანაცვლოდ გადაწყდა რომ ეს კონება უნდა გადაეცეს კერძო ხელში, ანუ ის რაღაცა იმის მსგავსი სასტარტო პირობა, როგორც კაპიტალისტსა უნდა შეუქმნათ ხალხს და მოდით ამ ხალხმა თვითონ ააშენონ ქვეყანა, თვითონ ქნან პროდუქცია და როგორც ვიცით კაპიტალისტურ სამყაროში უკეთესად გამოდის ეს ყველაფერი და მივიღებთ უკეთეს შედეგს. მაგრამ აი აქ არის ზუსტად თურმე ძაღლისთავი დამარხული, რომ პრივატიზაცია თავისთავად ეკონომიკურ აქტიურობას და აღმავლობას თურმე აბსოლუტურად არ ნიშნავს. უბრალოდ კითხვა არსებობს ესეთი, მაგალითად, ბევრი მოწინააღმდეგე ყავს ამ პროცესებს. და პირველ რიგში, ასე ვთქვა, დროშასავით ამ მოწინააღმდეგების ხელში გაიგონებ, რომ აი პრივატიზებულია ეს ქარხანა რა მუშაობს? აი პრივატიზებულია ეს მიწა რა? იძლევა რამე უკეთეს შედეგს ის სოფლის მეურნეობა? გესმით, ხო? და თითქოს პასუხი არ აქვს ამ კითხვას. და თითქოს მართლაც რას ისულელს ვაკეთებ? გესმის, ხო, უკეთესად მუშაობდა ეს რაღაც ასე თუ ის.
იმ საბჭოთა პერიოდში და ეხლა სულ აღარ მუშაობს. სულ რაღაც გაიძარცვა და იძახა გაუგებედურ განადგურდა და რატო ხდება ეგ ამბები? რაშია მთავარი მიზეზი? ახლა მე კი ჩქარობ, რომ ეს მთავარი მიზეზის მოასრულა მეთ ლექციაში, რომ იქამდე აზრობრივად მივიდეთ, მაგრამ მე ვშიშობ, რომ გაუგებარი იქნება აბსოლუტურად, რომ პირდაპირ გადავჭრა და მოკლედ მივიდე ამ თემას. მაგრამ ცოტა მაინც ვეცადოთ ამ საკითხში გარკვევა. ისიგი რა განსხვავება? ხელახლა დაუბრუნდეთ იმ დროს, ყველა ქონება მქონდა მე, ვიღაცა ცენტრში, ყველა ფული მქონდა მე, ყველა აზრები რა გაკეთებულიყო, რა არ გაკეთებულა იყრიდა თავს ჩემთან. ჩემგან გადიოდა ბრძანებები, მიდიოდა მუშაობა ეკონომიკის, ხო? რაღაცა მაინც ნათელი გზა რა რესურსით რა უნდა გააკეთო. ეხლა როცა შენ ამ ქონებას ადამიანს აძლევს საკუთრებაში და იმან როცა არავითარი ძველებურად არც დახმარება აქვს ნედლეულით, არც მოწოდებულით, არც გასაღების ბაზრით, არც არაფრით. რის ხარჯზე უნდა მიაღწიოს უკეთესი შედეგი? რის ხარჯზე უნდა იპოვოს? რის ხარჯზე ქონდა ან იმა შეაძლებლები, ან რის ხარჯზეა ეს უსუსური? Ну, а кერ სიტყვას ვიტყვი უბრალოდ, რომ ეს ყველაფერი თუნდაც თავარია, რომ კაც საბრუნავი საშუალებები, თანხები მეორნეს კონდეს, ყველა იმ ამოცანის შესასრულებლად, რაც შედეგს წარმატებულად მოიტანს. თუ არასაკმარისი იქნა ეს საბრუნავი თანხები და ის ჩასადები ფული, თავისთავად არც ერთი ეკონომიკის დროს შედეგს ვერ მიიღებ. ნაკლებს შადებ, ნაკლებ შედეგს მიიღებ. მეტს შადებ, მეტ შედეგს მიიღებ. მაშინ ცოტა, მაგრამ რაღაცა სახელმწიფოს ჰქონდა, ეხლა ის ცოტაც არ აქვს მეწარმეს. აქ მარტო საკუთრება რაღაცა ქონებაზე და დამთავრდა და თავისუფლება. მეტი სხვა მას არაფერი არ გააჩნია. საიდან გაჩნდება ეს საბრუნავი თანხა? იმაზე მეტი, რომლის ჩადება სახერხებდა სახელმწიფოს დახმარებით ძველ დროში მეორნე. საიდან უნდა გაჩნდეს? აი ეხლა ვეცდები მე თქვა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ესე იგი, და ეს რამდენად გასაგები ძალიან შიშობ, რომ შეიძლება საერთოდ არ იყოს გასაგები. კომუნისტური, სოციალისტური მეურნეობის პირობებში ქონება ბაზარზე, ცირითადი ქონება, რის საფუძველზეც იქნება ყველაფერი დანარჩენი, ცირითადი ფონდები, რასაც ქვია, ცირითადი საშუალებები, რასაც ქვია, ეს ყველაფერი არ იყო ფინანსურ ბრუნვაში, ფინანსურ კატეგორიებში ისინი არ განიხილებოდა. ესენი იყო სახელმწიფო საკუთრება და მორჩა. არც ბაზარზე იყიდებოდა, არც მისი ფასი არ იცოდა არავინ. ისიც რაღაც დადგენილი ფასი იყო, დადგენილი ფასს ბაზარი არ ცნობს. მით უმეტეს თუ ის გაყიდვა, გაყიდვის საგანი არა, ის ქონება საფონდო ბაზრისთვის, ეკონომიკისთვის, როგორც ფინანსური სიმძლავრე თამაში გარე მდგომარეობაში, ხო? ის რო თამაში ჩაერთოს, სულ მინიმუმ ყიდვა გაყიდვის საგანი უნდა იყოს ბაზარზე, რომ მე ვიცოდე რა წონის მოთამაშე შემოდის თამაში, ხო? რაღაც ახალი თამაში დავიწყე და ესა თუ ის სიმძლავრე რო შემოვა კერძო სექტორში, ხო უნდა ვიცოდე, ესე იგი რა წონის მოთამაშია, რა ფასის მოთამაშია. და მხოლოდ იმის შემდეგ, როცა ისინი კერძო გახდებიან, მხოლოდ იმის შემდეგ ხდება მისი პრაქტიკულად შესაძლებელი ბაზარზე გამოტანა, მხოლოდ იმის შემდეგ შეიძლება მისი ყიდვა გაყიდვა, მხოლოდ იმის შემდეგ შეიძლება იმ სიმდიდრის ქვეშ ფინანსების, იმ ინვესტიციების მოზიდვა, რომელიც ჩვენ ვილაპარაკით, ხო? აი ინვესტიციები მხოლოდ მას მერე იწყება, რაც მე რაღაც ფასეული ქონება მაგნიტივით მაქვს მათ მისაზიდად. ანუ ვამბობ, რომ მე ჩემი საკუთარი აგერ ქონებით ვაგებ პასუხისგებელი ვარ ჩემ საქმიანობაზე და გთხოვთ მომცეთ ფული. კერძო ბაზარს მიმართავს მეწარმე. თქოთ მომცეთ ფული და მენდეთ მე ჩემ პასუხისგებლობას. არავითარი არ ვთავრობ, არავინ გვერდზე არ მიდგას. და მე მაქვს სამაგიეროდ აგერ ქონება,
თუ არასწორად დავთვალე პირადად ვაგებ პასუხს, ხო, ამ გონებას დავკარგავ, ამის ვერ დავაბრუნებ ამ ვალს. აი ასე მარტივად იწყება ჩანასახში. და ეხლა გადავიდეთ იმ თემაზე, რომ უკვე პრივატიზება რამდენად აუცილებელი ყოფილა, მეტნაკლებად ვთქვით, რომ ის კერძო თუ არა, საერთოდ ბაზარზე ლაპარაკიზეთ მეტია და საერთოდ კაპიტალიზმზე ლაპარაკიზეთ მეტია და ეს გამოდის რაღაცა თამაშობა, რაღაც ახალი ცხოვრების წესის და რაღაცა ну თავის მოტყილება ელემენტარული. არ შეიძლება საბაზრო ეკონომიკა საფონდო ბაზრის გარეშე, ხო და საფონდო ბაზარზე თუ ქონება კერძოდ არ გამოვიში, გამორიცხულია საერთოდ ლაპარაკი. იმის გარე იმას უკეთესად ვერავინ ვერ აკეთებს სწორი მიმართულებით ინვესტიციების მოზიდვას, გადანაწილებას და ასე შემდეგ. ეს მოთხოვნა მიწოდება თუ თავისუფალი არა ამ მიმართულებით, მაგრამ აი შევხედოთ თუნდაც იმ კუთხით ახლა ამ საქმეს. მასობრივი პრივატიზაცია გადაწყდა საჭიროა, მართლაც აუცილებელია. ჯერთი უბრალოდ იოლად ჟღერს, მაგრამ აბა ერთი იფიქრეთ, როგორ დაიწყებდი პრივატიზებას? მაგალითად, მასობრივი პრივატიზაცია კარეხანია გაჭედილი იყო, სანამ ელემენტარულად მართლა არ დავძარით ეს პროცესი, ვერაფერი ვერ გეთებოდა. ქარხანას ვერ გაყიდი, ხო? დგას რაღაცა ქარხანა, ხალხს ის პერიოდი მითუმეტეს საჭმელის ფული უჭირს, სულ ქვეყანაში რომ დაგეთვალ ალბათ მაქსიმუმ შეიძლება 100 მილიონი დოლარი ყოფილიყო ბრუნვაში და ამ დროს ერთი უბრალო ქარხანა შეიძლება საერთაშორისო ნებისმიერ სხვაგან კაპიტალისტურ ქვეყნებში ერთი ღირებულიყო შეიძლება 10 მილიარდი და 40 მილიარდი. და ეხლა ასეთი ძვირი ქონებები ერთი შედალოცული რომ გამოიტანო ხალხს, სულ აქ 100 მილიონი. ამის გაყიდვა როგორ გინდა, ხო? 1000-ჯერ მეტი ქონების 1000-ჯერ ნაკლებ ფულზე. და ამ მომენტში რო თქვენ ბრძანეთ, რომ უცხოელი მოდის და თითქოს ყველაფერს, ის უცხოელიც კი თუკი ხედავს, რომ შიდა გადახდის უნარი კაპიკებია. ну, ისე ვთქვა, თქვათ სულ არის ქვეყანაში 100 ლარი გადახდის უნარი, ხო? ქარხანაში თქვა, გინდა მილიონი ღირდას, გინდა 100 მილიონი. იმას აუქციონზე რომ გამოიტან მეტი ფული თუ არა საზოგადოებაში. 100 ლარზე ძვირად ხო ვერ გაყიდი. ფლატ რო ზღაპრული ქონება იყოს. და თუ კი უცხოელი ინვესტორი შემოვიდა, ის რო დაინახავს ბაზარზე, ამ ბაზარზე ამის ფასი 100 ლარია, დიდი გადაიხადოს 110 ლარი, ხო? რაც არ უნდა დარწმუნებული იყოს და რაც არ უნდა ეცოდეს, რომ 100 მილიონი ღირს, იგი ხო არ არის, რომ იმას მოუგებს უბრალოდ კონკურენცს და დამთავრდა, ხო, ყველაფერი. ეს ერთი სირთულე, მეორე სირთულე ის, რომ თუ შემასობრივი ხასიათი გინდა მისცე პროცესს, ალბათ უნდა როგორმე დაანაწევრო, ხო, ეს ქარხანა. დაანაწევრების საშუალება კიდე არის, ერთადერთი ცივილიზებული ფორმა არის, სააქციო საზოგადოებად უნდა გადააკეთო. უნდა აქციება დაყო, მე ეს აქციები გამოუშვა ბაზარზე და უკვე ნებისმიერ შეიძლება პენსიონერებს იყიდოს ერთი ორი აქცია და ასე შემდეგ და ეს უდიდესი მიღწევა იქნება თუ მე ეს მეტნაკლებობით მაინც სწორად შეაფასა ბაზარმა ამათი ფასები. შეიძლება სწორად იმ გაგებით ვერ გაუტოლდეს ეს ფასები სხვა უცხო ფასებს ანალოგიური ქონების, მაგრამ აი ეს რომელი უფრო მეტი უკეთესია და რომელი უფრო ნაკლებად უკეთესია, ამას მაინც გაგაგებინებს ბაზარი თავისი თავისუფალი ბრუნვით, როცა ბევრი მესაკუთრე და ეს ჩვენთან ასე თუ ისე მოხერხდა, გაკეთდა, რომ ერთი უფასო დაურიგდა რაღაც რაოდენობა აქციები მოსახლეობას უფრო სწორად იქ მომუშავე ხალხს, რაღაც ფასდაკლებით მიეცა, რაღაც კოლექტივებმა მაინც გადაწყვიტა იმათზე საკონტროლო პაკეტის უფლებას მიეცა, მაგრამ აქაც უშველებელი ისინი გაჩნდა სხვადასხვა დაპირისპირებული აზრები, რომ რატო მაგალითად უნდა კონდეს ქარხნის ყოფილ დირექციას და ყოფილ ადმინისტრაციას უპირატესობა ამ გასაყიდი ქონების დაუფლების საქმეში. მითუმეტეს რომ როგორც ვთქვით, იაფად ეს ყველა ვარიანტი იაფად გამოდის ამის ყიდვა. როგორაც, იმიტომ რომ ფული არა იმდენი, რამდენიც საერთოდ არ აღმოაში რამდენიც ესენი ღირებულება, თუნდაც იმის მიასედიც არაა და მიათასები. და ახლა ეს ყველა რა თქმა უნდა უკმაყოფილებას გამოხატავს, რომ რატო მასწავლებელი ამბობს, ახლა მე რო არ მესწავლებინა იმ დირექტორისთვის,
მეც ხო მივიღე მონაწილეობა, არა, მე ახლა ქარხანა არ მაქვს, ყველა მერხი არ იყიდება და მე რა არ მეკუთვნის რაღაც ამ ყველას გაკეთებული ქონებიდან. იგივე ლოგიკით შეიძლება ჯარისკაცმა მოითხოვოს მილიციან უამრავმა საზოგადოების ექიმებმა იმ პერიოდში არ იყო ჯანდაცვაზე ლაპარაკი. ანუ პრაქტიკულად გამოდის, რომ სამართლიანობა არც ერთ ვარიანტში არ გამოდის. მაგრამ მეორე მომენტია კიდე საფიქრადი პრაგმატულობა, ხო? რომ ეხლა არ შემოგვენიაოს ხელში ეს მთელი ქონება ამ პროცესებში და ამ თამაში, რომ რა როგორ გავყიდოთ ვირუპერატესობა, სერიოზული შეხვედრები იყო მაშინ, მიწევდა ძალიან ისეთი მწვავე იმაში მონაწილეობა დარბაზებში, რომ იყო ეს პრეტენზიები, იგივე პოეტები ამბობდნენ, რომ ჩვენ ხო ხალხი ვართ, რაღაცა ჩვენ ხო გვეკუთვნის, რატო ისა. აქ ლოგიკა იყო ესეთი, რომ დარჩენილი ნაწილი თავისუფალ აუქციონებზე, ხო, სადაც შენ შეგეძლო იგივე კაპიკებად გეყიდა, ხო? იგივე ქონების ნაწილი. და ახლა ეს ადამიანები რო გამოხატავდნენ პრეტენზიას, ერთ-ერთი პასუხი იყო ესეთი. რეალობა სამწუხაროდ ასეთია, თუ ჩვენ ამ არსებულ ადმინისტრაციას რაიმე უპირატესობა არ მივანიჭეთ, თუმაც არ შეუქმენით ისეთი პირობები, რომ მას შეუნარჩუნდა ინტერესი ამ პროცესში მონაწილეობის და თანაც ცოტა მეტნაკლებად პატიოსანი მონაწილეობის, ის რატომღაც მით უმეტეს მართლა თითქმის ასე იყო, თავისი ნაწვალებით ჰქონდა ყველას ნაშონი, ისა თუ ის დაზგა თუ დანადგარი თუ რაღაცა თუ რაღაც წარმოება აწყობილი ჰქონდა, მეტნაკლებად კი სახელმწიფო ვითომ ეხმარებოდა, მაგრამ უფრო პირადი მოხერხებებით აკეთებდა ძველი დირექტორები რაღაცეებს და შესაბამისად პრეტენზიები ჰქონდათ, რომ ეს მე გავაკეთე და თქვენ დაგინახოთ, არავინ მოკლავ, დაკვრიტავთ, ავაფეთქებ, ასე შემდეგ. გარკვეული მუქარები არსებობდა, მაგრამ ახლა ესეთი როცა დადგა, ესეთი დაპირისპირება, ჩვენ ასე ამ კუთხითაც ფიქრობდით, რომ თუ ჩვენ ამათ რაიმე უპირატესობა არ დავანახვეთ, ის საერთოდ გაანადგურებს, საერთოდ გამოჭამს ამ საწარმოს. სულ გაზიდავს ყველაფერს, კონტროლი ხო საერთოდ დაკარგულია იმ პერიოდში, იმ არეულობაში. ხო და მერე ის რაც დარჩება, რომ უწევს ამ მასწავლებელს და ამ ექიმს, ის რაც დარჩება იქნება უკვე იმის მეათასედი და არც იქნება ალბათ, ვიდრე ამ შემთხვევაში, როცა ამას ნახევარს უპირატესობით მიცემ და მერე დარჩენილს თუნდაც რაღაც სამართლიან აუქციონებში მოახერხებ ისა. მაგრამ ეხლა ხო ხედავთ, როგორ მოვწყდი იმ კითხვას, იმ გაბანადგურებულ ჭყალებში კითხვას, რომ პრივატიზებულია და მუშაობს უამრავი რამე, გაპრივატიზდა, მაგრამ წლები გავიდა და საერთოდ კი არ ამუშავდა, ნენელა კიდე უფრო გაიზარცვა. რატო? იმიტომ რომ, აი წარმოვიდგინოთ, ეხლა აი დღეს რო უკვე ამოქმედებულია რაღაც ორგანიზაცია და მაშინ წლების განმავლობაში 10 წელი იმის გამოქმედებას არავითარი პერსპექტივა არ უჩანდა. ერთ-ერთი ესეთი დაუშვათ მეფრინველეობის ფაბრიკა. თავისი ინკუბატორები აქვს, რაღაცეები აქვს, უშველებელი შენონები, უშველებელი ტერიტორიები, ხო? თითქოს დიდი სასწაული არ უნდა ყოფილიყო იმის ამუშავება, მაგრამ ვერ მუშაობდა. და რატო ვერ მუშაობდა? ვერც პრივატიზებამდე ამუშავდა, სახელმწიფო როცა ხელი დაებანა და არაფერში აღარ დაეხმარა, და პრივატიზების მერეც, თქვათ, ერთი 5-6 კაცის იყო, ხო? ან თუ კიდე 6-ას იყოფილიყო. ვერაფერს ვერ აკეთებდა, რატო ვერ აკეთებდა? იმიტომ რომ თურმე მინიმუმ ჭირდება 100,000 დოლარი მაინც, რომ კოსმეტიკური რემონტი გააკეთოს, გამოფერთოს, გამოასუფთავოს ყველაფერი, რომ ჭირმა არ დახოცოს ის პატარა ციცილები, რაღაც ხელშეულება უნდა ერთო რაღაცას, რაღაცას იქ პატარა დანადგარს უნდა შემოტანა, რაღაცას იმის გარემო სიმძლავრეს, ტენის წყაროს, იმას ამას. ბევრი არაფერი, 100,000 დოლარია საჭირო, მაგრამ ეს 100,000 დოლარი ვერავითარი არსებული საბანკო სისტემა ვერ იმეტებს ამ საქმისთვის. არენდობა ამ ადამიანს არს. ეს კაცი ამბობს, აგერ პასუხს ვაგებ ყველაფერი და აგებ რითი. კია, ეს უშველებელი ტერიტორია. ლამის კვადრატული მეტრობაში 500,000 კვადრატული მეტრია თითოეული მეფრინველეობის ფაბრიკა, ხო?
ამდენი შენობა, სულ მინიმუმ საწყობად რო გამოიყენო უშველებელი ფასეულობა. თითქოს კი არა რაღაც ფასეულობა რო შეხედა. ერთი შეხედვით. მარტო ღობი აქვს და მარტო ჭიშკარი აქვს, ესეთი რო გამოიტანო ჯარში შეაბარო, მარტო იმაში უნდა მოქცენ წესი $10,000, ხო? მაგრამ ჯამში ეს ითვლება, რომ არაფერი არ ღირს. არა ბატონო, არ ღირს ეს ბაზარზე არაფერი. რო დაგჭირდეს დღეს 50,000-ად ვერ გაყიდი აუქციონზე იმის გამო, როგორც გითხარით, რომ ხალხში სულ არაა ფული და ბევრი ამაზე უკეთესი ქონება არის თუ ფული აქვს კაცს საყიდელი, საერთოდ კაპიკებათაა ნაყიდი და აქედან გამომდინარე მას არენდობა არავინ არაფეთანხას. მაგრამ ძალიან მოკლედ მოვჭრი. როგორც კი დამთავრდა აი ესეთი ეფრინელობის ფაბრიკების პრივატიზება ბოლომდე, აღარ დარჩა არც ერთი ერთეული, უცებ ისე ძვირი გახდა ეს შენი მეფრინელობის ფაბრიკები. 100,000-ით რომ მიხვიდე არ მოკეთეს. და ძალიან რო კიდე ამის გაკეთება, მილიონად შეიძლება იშონო ვიღაცისგან იმ 10,000-ად ნაკეთი. ესე იგი რა ხდება? აი აქ ხდება ის მთავარი გადამწყვეტი მომენტი, რომ თურმე პრივატიზაციის დროს ყველა ქვეყანაში აქ ადგილი ამ პროცესს, რომ ესა თუ ის ქონება ჭარბად მიაწყდება ბაზარს გასაყიდად. აი იმ ტიპის ქონება სანამ ბოლომდე არ მოთავდება, სანამ ეს ჭარბი მიწოდება და მიწოდების მოლოდინი ბაზარს არ მოცილდება, მანამდე ის ტიპის ქონება ვერ ძვირდება. ეს ხო უმარტივესი კანონია რა? მოთხოვნა მიწოდების კანონი, კარტოფილი რო კარტოფილია რო შეიტანო მილიონი ვაგონი რომელიმე ბაზარზე. ვაგონი ეღირება 10 თეთრი, ხო? მეტი ხო არ ეღირება? სანამ არ გათავდება. და როგორც კი გათავდება, ისე გახდება თავისი ფასი. ასევე ხდება აქ სრულად, უბრალოდ სრულად ელემენტარულად და ამ დროს ეს მარტო ის ჩემი ნააზრევი კი არა, ან თქვა იგივე ფრიდმანი ახსენეს. ესე იგი, ეს არის უბრალოდ პრაქტიკულადაც უკვე გადამოწმებული თემა. აი იგივე აგე ჭავჭავაძეზე ვართ, ხო? გაღედეთ იმ მაღაზიებს. თქვენ მაშინ აი ზუსტად ან ზოგი დაბადებულიყავით, ზოგი არა. $40 არიყიდებოდა ეს კვადრატული მეტრი. აუქციონები ტარდებოდა, ეშლებოდა. საშინელ დღე ჩამტრეული შუშები, აღარ წალი ჩამოდიოდათ. საშინელ შესახედავი იყო ყველა ეს პარტები. და ვერც ვერაფერი ვერ კეთებოდა ვერც ისე. როგორც კი დამთავრდა აი ამ ტიპის урბანული ცენტრალური კომერციული ფართების გასხვისება, განსახელმწიფოებრიობა, როგორც კი დამთავრდა ქალაქში, ცენტრში, ერთი ერთეულიც კი მიწოდების მოლოდინი, ანუ ჭარბი, ანუ ამ პრივატიზაციით გამოწვეული აუ სავალდებულოდ გასაყიდი რაღაცა პროცესი, როგორც კი შეწყდა. Ну, პირველი მახსოვს $40-ად რაც არიყიდებოდა, გაიყიდა $5,000 კვადრატული მეტრი. და დღეს 5000-ად კი არა, შეიძლება 20000-ად ვეღარიყიდო ის. და მანამდე რო ეს ვინმესთვის გეთქვა, რომ ეს რომ დამთავრდებაო, ასე შეიძლებაო? არავის არ ჯეროდა. როგორ აი სახნავი მიწები დღეს ახალი დაწყებული ხო პრივატიზაცია და არაა დამთავრებული. სასოფლო მიწები, სახნავი მიწები 5-დან 10-მდე მერყეობს კვადრატული მეტრი ფასი. მაშინ როცა ყველა იმ კაპიტალისტურ ქვეყანაში, სადაც მიწა განკერძოებულია, იგივე ფასი დაახლოებით $5-10 მერყეობს. ანუ 100-ჯერ ძვირი. ახლა ოდნავ მაინც გასაგებად რო გამომივიდეს ნათქვამი და მეტნაკლებად ჩავეტიო ამ ფორმატში ამ ჩვენ ლექციის. ესე იგი, აი ავიღოთ იგივე სოფლის მეურნეობის თემა.